მეგობრებო, გამარჯობა. პირველ რიგში გილოცავთ ახალ წელს. გასული წელი საკმაოდ ცუდად დამთავრდა ავიაციისთვის. ამიტომ ვისურვებ, რომ ამ წელს მხოლოდ პოზიტიური ამბები გაგვეგოს და განხილვაში მხოლოდ გასული წლების შემთხვევები ყოფილიყოს. 7 და გამარჯვების წელი იყოს. ახლა კი ერთ-ერთი უკვე გასული წლის შემთხვევა განვიხილოთ. დავიწყოთ. რამდენიმე დღის წინ ყაზახეთში ჩამოვარდა სამგზავრო თვითმფრინავი, რომელიც მიფრინავდა ბაქოდან გროზნოში. დაიღუპა ბორტზე მყოფი ადამიანების ნახევარზე მეტი. საბედნიეროდ გადარჩენილებიც არიან. თავიდან იყო ვარაუდი, რომ ყველაფრის მიზეზი მფრინველებია, მაგრამ რაც უფრო მეტი ფოტო და ვიდეო მასალა ჩნდებოდა ქსელში ავიაკატასტროფის ადგილიდან, რაც უფრო მეტი ისტორია ჟღერდებოდა გადარჩენილების მიერ მოცემულ ინტერვიუში, მით უფრო არადამაჯერებლად ჟღერდა, რომ ეს ყველაფერი ჩიტის მოხვედრის გამო მოხდა. ამ ვიდეოში ვეცდები გიამბოთ ყველაფერი, რაც ვიცით ამ ტრაგედიის შესახებ, რაც სხვადასხვა წყაროს, პოლიტოლოგების და ავიაექსპერტების მიერ იყო გაანალიზებული. სამშაბათს 25 დეკემბერს Embraer 190 ტიპის თვითმფრინავმა განიცადა ავიაკატასტროფა. თვითმფრინავი ჩამოვარდა ყაზახეთის ქალაქ აქტაუს მახლობლად, რომელიც კასპიის ზღვის პირა ქალაქია. რეისს ასრულებდა აზერბაიჯანული ავიაკომპანია Azali, Azerbaijan Airlines, მიფრინავდა ქალაქ ბაქოდან გროზნოში. ბორტზე იმყოფებოდა 67 ადამიანი, საიდანაც 62 მგზავრი და 5 ეკიპაჟის წევრი იყო. მათ შორის ხომალდის მეთაური იგორ ქშიანკინი, რომელსაც 15,000 საათი ჰქონდა ნაფრენი. ვიდეო, რომელშიც თვითმფრინავის ტრაგიკული ბოლო წამები ჩანს, ხედავთ, რომ თვითმფრინავი სწრაფად ეშვება და ეჯახება მიწას ყაზახეთის აეროპორტიდან რამდენიმე კილომეტრში. შემდეგ გვესმის აფეთქების ხმა და შავი კვამლი. კატასტროფის შედეგად, ოფიციალურ მონაცემებით, დაიღუპა 38 კაცი. ძალიან ბევრი ვიდეოში, რაც გამოქვეყნდა, ჩანს, რომ თვითმფრინავი მართება ძალიან რთულად. არ შეინიშნება მართვის ბერკეტების სიმაღლის და არც კუთხის ცვლილება. მის მართვა ფაქტურად ძრავების წევის ძალის მეშვეობით ძრავის ბერკეტებით ხდება. 08 საათზე და 53 წუთზე მოხდა პირველი შეტყობინების გადმოცემა იმის შესახებ, რომ აზერბაიჯანული ავიაკომპანიის თვითმფრინავი გროზნოდან მიემართებოდა ყაზახეთის სათადარიგო აეროპორტში. ამის შესახებ ისაუბრა ყაზახეთის სატრანსპორტო საშუალებების მინისტრმა. ასევე მისი თქმით, 09 საათზე და 28 წუთზე კავშირი თვითმფრინავთან უკვე დაკარგული იყო. დაახლოებით ამ დროს თვითმფრინავი ჩამოვარდა მინდორში, ყაზახეთის აეროპორტის მახლობლად. Flight Radar 24-ს თუ დავაკვირდებით, ჩამოვარდნას წინ უძღვოდა თვითმფრინავის დიდი ხნის განმავლობაში აეროპორტის თავზე წრეზე ფრენა. Flight Radar-ის სერვისის წარმომადგენლების თქმით, მთელი ამ დროის პერიოდში მფრინავები ძლივს ინარჩუნებდნენ თვითმფრინავის სიმაღლეს. ხომალდი ხან კარგავდა სიმაღლეს, ხან ისევ სიმაღლეზე ადიოდა. ვიდეოზე მოხდა ზუსტად ის მომენტი, როდესაც თვითმფრინავი საბოლოოდ ცდილობს განახორციელოს დაჯდომა აქტაუს აეროპორტში. საბოლოოდ თვითმფრინავი შეეჯახა მიწას დაახლოებით 45 გრადუსის კუთხით. ყაზახეთის მთავრობა იუწყებოდა, რომ თვითმფრინავს მართვის სისტემებმა უთხოვნა. ამას ადასტურებს სხვა მფრინავების მიერ გადმოცემული საუბარი, რომელიც მიმდინარეობდა დისპეჩერების და მფრინავების შორის რუსეთის თავზე. მათ არ ჰქონდათ არც სიმაღლის საჭე და არც ელერონები. ელერონები ფრთის კიდურში მდებარეობს და მართვის ელემენტს წარმოადგენს. უხეშად რომ ვთქვათ, თვითმფრინავი ამით უხვევს მარჯვნივ და მარცხნივ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მფრინავები გმირები არიან. რადგან თვითმფრინავი ფაქტურად მართვის გარეშე დარჩა. მართვა მხოლოდ ძრავებით ხდებოდა. არ იმართებოდა არც ელერონები, არც სიმაღლის და არც მიმართულების საჭე, რადგან ჰიდრავლიკური სისტემა წყობრიდან უკვე კარგი ხანია გამოსული იყო. სავარაუდოდ რუსეთის თავზე იგი უკვე არ მუშაობდა. თვითმფრინავი ბაქოდან ჩვენი დროით 07:55 საათზე აფრინდა. იგი გროზნოში 09:20-ზე უნდა ყოფილიყო. 08 საათსა და 30 წუთზე რეისი დაღესტანს მიუახლოვდა და ამ მომენტში თვითმფრინავის GPS სიგნალი იყო ჩახშობილი. რატომ ჩაახშეს? ამ კითხვაზე ოფიციალური პასუხი ჯერ არავის არ აქვს. გროზნოს აეროპორტის სამსახური იუწყება, რომ თვითმფრინავი ნისლის გამო გადაამისამართეს მახაჩკალის აეროპორტში, მაგრამ შემდეგ დისპეჩერის და მფრინავების საუბრის შედეგად მფრინავებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ წასულიყვნენ აქტაუს აეროპორტში. გროზნოს ამინდის ისტორიას რომ გადავხედოთ, ამ დროისათვის გროზნოში მართლაც იყო ნისლი. აზერბაიჯანულ საინფორმაციო სააგენტო აპაზე დაყრდნობით თვითმფრინავმა გადმოსცა უბედურების საერთაშორისო შეტყობინება, როდესაც უკვე კასპიის ზღვის თავზე იმყოფებოდა.
ანუ უკვე 400 კილომეტრზე მეტი იფრინა. ამ შემთხვევაში ნისლი და უამინდობა ნამდვილად დიდი შეფერხება იყო თვითმფრინავისთვის, რომელიც იმართება მინიმალურ დონეზე. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ავტოპილოტიც არ მუშაობს, ნისლში კი თვითმფრინავების უმრავლესობა სწორედ ავტოპილოტით იმართება. ნისლის არსებობა გასაგებია, მაგრამ ეს GPS-ის დახვებას არ ხსნის. სხვა მფრინავების მონაყოლით თქინდება, რომ თავიდან მათ ბაქოში დაბრუნება სურდათ, მაგრამ სავარაუდოდ საკმარისი სიმაღლის აღება ვერ ხერხდებოდა. კავკასიონის მთები საკმაოდ ხელის შემშლელი ფაქტორი შესაძლოა ყოფილიყო. ამის გათვალისწინებით, დისპეჩერმა მათ მახაჩკალას აეროპორტის შესთავაზე დასაჯდომად. იქ ხილვადობა დაახლოებით 5 კილომეტრი იყო და სუსტი ქარი, მაგრამ რაღაც გაურკვეველი მიზეზების გამო არც ეს აეროპორტი მოეწონათ. შემდეგ აქტაუს აეროპორტის შესთავაზე, რაზეც მფრინავებმა გააკეთეს არჩევანი და მოითხოვეს დასაფრენი ბილიკის მონაცემები. როსავიაციაშიც იგივეს ამბობდნენ, რომ ხომალდის მეთაურმა გადაწყვიტა წასულიყო აქტაუს სათადარიგო აეროპორტში, მაგრამ ამ ყველაფერს ამატებდნენ იმის შემდეგ, რაც თვითმფრინავი დაეჯახა მფრინველს. მოგვიანებით მათ მოუწიათ აღიარება, რომ სანამ ავიაკატასტროფა მოხდებოდა, ჩეჩნეთის და სხვა ახლომდებარე რეგიონებზე ხორციელდებოდა უკრაინული დრონების შეტევა და ამის გამო იყო ამოქმედებული საგანგებო მდგომარეობა სახელად ხალიჩა. შესაბამისად, აეროპორტები აღარ იღებდნენ თვითმფრინავებს. ხალიჩა, ან იგივე კავიორ, ცხადდება, როდესაც ჰაერში ჩნდება არასასურველი საჰაერო ობიექტი, ან არის მათი გაჩენის საშიშროება. როგორც ჩანს, საშიშროება მართლაც იყო, რადგან ტელეგრამ არხებში იყო შეტყობინებები, რომ გროზნოს დრონები უტევენ. შემდეგ ეს ინფორმაცია დაადასტურა კადიროვის შვილიშვილმა, რომელიც უშიშროების საბჭოს წევრია. მან ვიდეოც კი გამოაქვეყნა, სადაც სავარაუდოდ დრონის ჩამოგდება არის ნაჩვენები და დაწერა, რომ ყველა დრონი განადგურებულია. და აი აქ უკვე იწყება გაურკვევლობა. აეროპორტის დირექტორი აცხადებს, რომ თვითმფრინავი გაფრინდა გროზნოდან, სანამ საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდებოდა. ვითომ თვითმფრინავი სამჯერ ეცადა დასხდომას, მაგრამ ძლიერი ნისლის გამო ვერ შეძლო და წავიდა სათადარიგო აეროპორტში. მაგრამ შემდეგ როსავიაციამ აღიარა, რომ იმ მომენტში, როდესაც თვითმფრინავი ჯდებოდა აეროპორტში, მოქმედებდა ხალიჩა. მოქმედებდა თუ არა ეს მდგომარეობა სხვა რეგიონებში გაუგებარია, მაგრამ აზერბაიჯანის მთავრობაზე დაყრდნობით ვიცით, რომ თვითმფრინავს არ მიეცა დაჯდომის უფლება არც ინგუშეთში და არც ჩრდილოეთ ოსეთში. იმის შესახებ, რომ თვითმფრინავი სამჯერ ცდილობდა დაშვებას, ადასტურებენ გადარჩენილებიც, მაგრამ ასევე იმას ამბობენ, რომ მესამე მცდელობა იყო შეფერხებული რაღაც ხმით, რომელიც გავდა აფეთქებას. არ ვიცი ზუსტად, მაგრამ თვითმფრინავს რაღაც დაეჯახა. თვითმფრინავის გვერდი გაიხრიტა და ერთი მგზავრი დაშავდა. ეს მოხდა, როდესაც გროზნის თავზე ვიყავით. მე თვითმფრინავის ბოლოში ვიჯექი. ჩემს უკან კიდე 4 რიგი იყო. ყველა ვინც ისხდა წინ, 30 რიგის წინ, ყველა დაეღუპა. კიდევ ერთი ტელეგრამ არხში დაიდო ინფორმაცია, რომ გროზნოში დაშვების დროს მოქმედებდა რადიოელექტრონული ჩახშობის სისტემა, რომელიც უშლის ყველაფერს, რაკეტა იქნება, ჭურვი, დრონი თუ თვითმფრინავი. ამ დროს არანაირი სანავიგაციო საშუალებები არ მუშაობს და სწორედ ამიტომ ვერ დაეშვა თვითმფრინავი მიუხედავად მცდელობისა. უვას აიდიევი, ერთ-ერთი გადარჩენილი, ყვება, რომ არ ეგონა, რომ გადარჩებოდა. მან არ იცის, როგორ გამოვიდა თვითმფრინავიდან, მას მხოლოდ ის ახსოვს, როგორ შეეჯახა თვითმფრინავი მიწას, რის შემდეგაც გონება დაკარგა. სუბხონკულ რაჰიმოვი, კიდევ ერთი გადარჩენილი ამ ავიაკატასტროფაში. მან შეჯახების момენტი გადაიღო. იღებდა იმის გამო, რომ გადარჩენის იმედი არ ჰქონდა. После того, как хлопок был, маски полетели, я посмотрел, что обшивка чуть повреждена. Тогда, да, уже я сам напрягся. Я думал, что сейчас самолет развалится. Будет герметизация, и прямо сейчас должен самолет развалиться. У меня такого было. Я бы уже уже все уже настроился. Сейчас надо готовиться, что все сейчас самолет развалится. კიდევ ერთი მგზავრი ყვება, რომ იმის შემდეგ, რაც მფრინავებმა სამჯერ სცადეს გროზნოში დაშვება, თვითმფრინავს რაღაც საგანმა დაარტყა. კიდევ ერთი ქალბატონი ყვება, რომ დაშვებისას იყო აფეთქება და მას ეგონა, რომ ჩიც დაეჯახნენ. ამის შემდეგ ჟანგბადის მასკები ჩამოიყარა. The plane was in good condition. There was no malfunction. It attempted to land at Grozny Airport once, but it didn't succeed. It tried a second time, but again, it was unsuccessful. On the third attempt, the plane was struck from the left side. At that moment, oxygen masks dropped down. ზულფუგარ ასადოვი.
ბორტგამცილებელია. მან აზერბაიჯანულ ამბებში განაცხადა, რომ გროზნოში დაშვებისას მართლაც რაღაც აფეთქდა, მაგრამ მისი თქმით, ეს აფეთქება მოხდა არა შიგნიდან, არამედ თვითმფრინავის გარეთ და დარტყმის საგანიც გარეთ იმყოფებოდა. ბორტზე ჟანგბადის ბალონის აფეთქების ვერსია მამაკაცმა გამორიცხა და თქვა, რომ უსაფუძვლოა. დარტყმის შემდეგ მან ჭრილობა მიიღო. სოციალურ ქსელებში და მედიაში ფართოდ არის გავრცელებული კადრები, სადაც კარგად ჩანს თვითმფრინავის ნაწილების დაზიანება. არის გადაღებული კუდის ნაწილი, სადაც კარგად ჩანს პატარა ნახვრეტები. სამხედრო ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ნახვრეტები და დაზიანებები, რომელიც ფიუზელაჟზეა, ძალიან გავს საზენიტო ელემენტების მიერ დატოვებულ ნახვრეტებს. მიწის, ქვის ან ფრინველის მიერ დაზიანებები სულ სხვანაირია. იქნებოდა ან დარტყმის გამო მთლიანად მოტეხილი, ან ჩაღუნული, მაგრამ აქ ნაწილაკებს საკმარისი კინეტიკური ენერგია ჰქონდა, როგორც ჩანს, რომ გამჭვირვალე ნახვრეტები დაეტოვებინა. კიდევ ერთი ფაქტი, თვითმფრინავი, რომელიც აქტაურში ჩამოვარდა, ითვლება ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო თვითმფრინავად. იგი ჰაერში პირველად 2004 წელს ავიდა. ამ დროის განმავლობაში მას შეემთხვა სულ რამდენიმე სერიოზული ინციდენტი და რაც მთავარია, მსხვერპლის გარეშე. მაგალითად, 2018 წელს მექსიკურ დურანგოში სხვა ავიაკომპანიის იგივე მოდელის თვითმფრინავმა აფრენის დროს ფრთა გამოდო 100 აფრენ ბილიკს და მალევე ჩამოვარდა. ყველა 103-ვე ადამიანი გადარჩა. სტატისტიკას რომ დავაკვირდეთ, Embraer ER-190 თვითმფრინავის ავიაშემთხვევები დიდი იშვიათობაა. რუსეთის მხარე თავიდან ამტკიცებდა, რომ თვითმფრინავი ჩიტების ჯგუფს დაეჯახა. შემდეგ ყაზახეთის მხარემ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ფრინველის ძრავში მოხვედრის შემდეგ ბორტზე ჟანგბადის ბალონი გასკდა. მაგრამ მალევე აღიარეს, რომ ეს ინფორმაცია მაგათ რუსეთის ფრენის სამმართველომ მიაწოდა. მათ განავრცეს ისიც, რომ ხომალდზე ხალხი გონებას კარგავდა და მოითხოვეს სასწრაფო ხომალდის ჩამოსვლისთანავე. 2 დღის შემდეგ, რაც თვითმფრინავი ჩამოვარდა, მთლიანობაში სურათი უკვე გამოიკვეთა. რუსეთის გარდა, არავინ ამბობს, რომ თვითმფრინავი ჩიტებს დაეჯახა ან ბორტზე ჟანგბადი აფეთქდა. ექსპერტები პირდაპირ ამბობენ, რომ ფიუზელაჟზე დაზიანებები ემთხვევა საზენიტო სისტემით მიყენებულ დაზიანებებს. აზერბაიჯანის პარლამენტი კი ამბობს, რომ თვითმფრინავი დაზიანდა გარე ზემოქმედების გამო და ითხოვს ბოდიშს რუსეთის მხრისგან. ანუ დღეს შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ თვითმფრინავი გახდა რუსეთის შეცდომის მსხვერპლი, რომელსაც ის დრონში აერიათ და შემთხვევით ესრულეს. შედარებით ნათელი გახდა ტექნიკური მხარეც. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რატომ მოქმედებდა ეკიპაჟი ისე, როგორც მოქმედებდა. მდგომარეობა ასეთია. თვითმფრინავმა გარე ზემოქმედების გამო მთლიანად დაკარგა მართვის საშუალება. მას მოუწია წასვლა კასპიის ზღვის მეორე მხარეს, აქტაუს აეროპორტში. დიდ თვითმფრინავებში, პატარებისგან განსხვავებით, მართვა ხდება არა ტროსების მეშვეობით, არამედ რამდენიმე ჰიდრავლიკური სისტემით, რომელიც მთელ თვითმფრინავში გადის და ერთმანეთს ազღებს. უფრო თვალსაჩინო რომ იყოს, უხეშად რომ თქვათ, მართვა ხდება დაახლოებით იგივე პრინციპით, როგორც მანქანაში დამუხრჭების დროს, მილებით, რომელშიც ჰიდრავლიკური სითხე წნევის ქვეშ იმყოფება. თუ თვითმფრინავმა კი ყველა სისტემა დაკარგა, მოვლენები შეიძლება ორნაირად განვითარდეს. დაუშვოთ Boeing 737-ზე რჩება ტროსებით მართვის შესაძლებლობა. და ყველა მოქმედება, მართვის ბერკეტის მობრუნება, გადახრა, სატერფულებზე დაჭერა, ყველაფერი ითხოვს მთლიანი ფიზიკური ძალის გამოყენებას. მართვა ძალიან რთულდება, მაგრამ შესაძლებელია. მეორე შემთხვევაში, თუ მართვა ხდება დენის კაბელებით, თუ არანაირი კავშირი შტურვალის ფიზიკურ მოტრიალებასა და მართვის ზედაპირს შორის არ არის, როგორც Airbus-ში და Embraer-შია, მაშინ ასეთ შემთხვევაში ჰიდრავლიკური სისტემების მთლიანად დაკარგვის დროს მართვა შეუძლებელია. როგორც ჩანს, ჩვენ შემთხვევაში ზუსტად ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდა აზერბაიჯანული ავიახაზების ეკიპაჟი. იყო დაზიანებული თვითმფრინავის სამივე ჰიდრავლიკური სისტემა და თვითმფრინავის მართვა შეუძლებელი იყო. არის თუ არა ეს გამოუვალი მდგომარეობა? შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი. თუ თვითმფრინავი კარგავს სამივე ჰიდრავლიკურ სისტემას, თუ მათში არ არის სითხე და წნევა, თვითმფრინავი ხდება უმართავი. ასეთი ტიპის თვითმფრინავზე ერთადერთი მართვის საშუალება რჩება ძრავების სიმძლავრით მანიპულირება. თვითმფრინავის ძრავის სიმძლავრის გაზრდა იწვევს კაბრირების მომენტს და შემცირება პირიქით პიკირების. ასე რომ ერთი ან მეორე ძრავზე სიმძლავრის მოკლებით შეგვიძლია მოვატრიალოთ თვითმფრინავი და სინქრონულად სიმძლავრის გაზრდით ან შემცირებით ვაკონტროლოთ ცხვირის აწევა ან დაწევა. შესაბამისად სიმაღლე. ჯერჯერობით ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ მდგომარეობა ზუსტად ასეთია და ამას ადასტურებს ინფორმაცია, რომელიც Flight Radar 24-ზე ჩანს. თვითმფრინავს უეცრად ეცვლებათ სიმაღლე, ძალიან უჭირთ მიმართულების დაჭერა, ყველაფერი მიუთითებს ჰიდრავლიკის დაკარგვაზე და ძრავების სიმძლავრით მართვაზე. ეს კი ძალიან რთული ტექნიკაა და საჭიროებს ეკიპაჟის წევრების სერიოზულ მომზადებას და ცოდნას. მაგრამ ეს პირველი შემთხვევა არ არის.
ადრეც ყოფილა შემთხვევები, როდესაც თვითმფრინავი კარგავდა სისტემებს და მარტო ძრავებით ასე თუ ისე კარგად დაშვებულა მიწაზე. ყველაზე გახმოვანებული შემთხვევა მოხდა ბაღდადში, როდესაც Airbus აფრენის შემდეგ საზენიტო სისტემით ესრულეს და მათ ყველა სისტემის დაკარგვის მიუხედავად მხოლოდ ძრავების მართვით მოატრიალეს თვითმფრინავი და მალევე დასხდნენ აეროპორტში. ზოგს, ვინც ავიაციით ასე ძალიან არ არის გატაცებული, შეიძლება გაუჩნდეს კითხვა, რატო არ დასხდნენ ზღვაზე. ბორტგამცილებლები ყველა რეისის წინ ტყუილა ხომ არ გვასწავლიან, როგორ მოვიქცეთ წყალზე დასხდომის შემდეგ და ყველა სავარძლის ქვეშ ტყუილა ხომ არ დევს ჟილეტი. სიმართლე ასეთია, რომ ნისლში თუ ქარში, სიმინდის მინდორზე თუ ნებისმიერ სწორ ზედაპირზე ბევრად უკეთესია დაშვება ვიდრე წყალზე. მით უმეტეს, როდესაც წყალი ზღვა არის, სადაც ტალღებია და არა მდინარე. ისტორიას, რა თქმა უნდა, ახსოვს წყალზე წარმატებული დაშვება. ყველაზე პოპულარული ჰუდსონზე Airbus A320-ის დაშვებაა, რომელმაც ვარსკვლავებად და გმირებად აქცია ეკიპაჟის წევრები და ფილმიც კი გადაიღეს, სადაც მთავარ როლს ტომ ჰენქსი ასრულებს. მაგრამ ის იყო დაშვება მდინარეზე და არა ზღვაზე და მათ არ ჰქონდათ ძრავები და არა მართვა. თვითმფრინავი ჩვეულებრივად იყო მართვადი. ზღვის ზედაპირზე კი უმართავი თვითმფრინავი რომ ვინმეს დაესვა და ყველა გადარჩენილიყო, მე ეგეთი შემთხვევა არ მახსოვს. და მარტო ძრავებით რომ იმართებოდეს თვითმფრინავი და ზოგადად წყლის ნებისმიერ ზედაპირზე დაეშვა ვინმეს საერთოდ, ეგეთი საერთოდ არავის გაუკეთებია ისტორიაში. სანამ რუსეთი გამოძიებას ელოდება და თავის პროპაგანდისტულ ტელეარხებზე სიტყვა აფეთქებას არ ახსენებს და ბოდიშის მოხდას არ ჩქარობს, რუსეთში ფრენები უკვე შეწყვიტეს ისრაელის, აზერბაიჯანის, ყაზახეთის ავიახაზებმა. ასევე Fly-Dubai-მ შეწყვიტა ფრენები და ამ ჩამონათვალს კიდევ ბევრი დაემატება. მაგრამ სამწუხაროდ ამით უკან ვერ დავაბრუნებთ იმ თვითმფრინავში მჯდომ და სიცოცხლისთვის ბოლომდე მებრძოლ ადამიანებს, გმირებს, რომლებმაც 29 ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს.